გამარჯობათ, ეს არის ჩვენთან გაკეთებული ჯე 500, რომელიც აქ მოყვანისას იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ცუდად გამოიყურებოდა. Გარედან იყო ჯე კლასისთვის არაშესაფერისი რუხი ფერის. ჩვენ გადავაკარეთ ყავისფერი მატი, რომელიც ფიქრობ ძალიან მოხვდა. Ჩოკერეთ ორი ტონალობის მქონე ტყავით და კონიაკის ფერი ალკანტარით გავაფორმეთ ყვითელი ტყავის კანტებით და დეკორატიული ძაფით. იატაკი შევკერეთ ასევე ნატურალური ტყავით და გავაფორმეთ რომბებით. წინაპანელს შევუცვალეთ დიზაინი, ზედა მხარეს ჩავსვით თანამედროვე მონიტორი. ახალი პანელის დიზაინს აღარ მოუხდათ თავისი ოთხკუთხა საჰაეროები და ჩავსვით ML-ის საჰაეროები. მათ შორის დავაყენეთ საათი. ცოტა ავამაღლეთ და გავაგანიერეთ შუა კონსოლი. მექანიკური ხელის მოკრუჭი აბუჭურვეთ ელექტროსერვო მექანიზმით და იმართება აი ამ რევაჟით. სხვათა შორის თანამედროვე ჯეკლას ისევ მექანიკური ხელის მოკრუჭი აქვს. დეკორატიული ზედაპირები მოაპირკეთეთ ნატურალური შპანით. შემცირდა საბარგული, მაგრამ ვიღეთ მეტი ფართი უკანა მგზავრებისთვის. სავარძლებს შეუცვალეთ ფორმები, შუაში დავამონტაჟეთ ხელის დასადები, საზურგეები აღჭურვეთ სარვა მექანიზმებით, რომლის სამართავი ღილაკები კარის პანელშია დამონტაჟებული. და შეგვიძლია კომფორტულად დამკვიდროთ. უკანა მგზავრებისთვის ჩამონტაჟეთ მონიტორი. დავამონტაჟეთ მუსიკა ორი ხმის გამაძლიერებლით და საბუფერით. საბუფერი აქვე არის ჩამონტაჟებული ფარულად. სალონში მოვაწყეთ დეკორატიული განათება. საბარგულში გავაკეთეთ დამატებითი სათავსო.